მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის გადაცემა ყვითელი მიქსი. მე ვარ მისი წამყვანი მირიან მერაბიშვილი. მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენ დღევანდელი სტუმარი, სტუდენტი ნუცა ფაილოძე. გამარჯობა ნუცა, დიდი მადლობა რომ გვესტუმრე სტუდიაში. მოგესალმებით, პირველ რიგში გიხდით დიდ მადლობას მოწვევისთვის. ნუცა, თქვენ ხართ დამწყები პოეტი. დიახ. თუ შეიძლება გითხარით როდის დაიწყეთ წერა? წერა დავიწყე ღრმა ბავშვობის ასაკიდან, ვიგრძენი თავიდანვე, რომ ეს იყო ჩემი, ასე ვთქვათ, მოწოდების სფერო, გრძნობების სიმრავლემ და მოზღვაებულმა ემოციებმა მიბიძგა, რომ ეს ჩემი განცდები გადმომეტანა ქაღალდზე და მივხვდი, რომ დროთა განმავლობაში მივხვდი, რომ ეს იყო ჩემი მთავარი ყველაზე საყვარელი საქმიანობა. და მშობლებმა რა გითხრეს? აი ხო კითხულობდნენ ალბათ და აი მოწონდათ თუ გეუბნეოდნენ, რომ აი თქვენ რას გრძნობდით? ვცდილობდი ყოველთვის, რომ ჩემი ლექსები ყოფილიყო მათგან მიმალული, რადგან ჩემი ემოციების გაზიარება ნაკლებად მიყვარდა სხვებისთვის, როგორც ეხლანდელ ბევრ ბავშვს და მოზარდს, რა თქმა უნდა. თუმცა დროთა განმავლობაში, როდესაც გაიცნენ უკვე ჩემს პოეზიას, რა თქმა უნდა, ალბათ სუბიექტურადაც შეაფასეს და მოეწონათ ჩემი. კარგი, და აი თქვათ, თქვენს მეგობრებს მაინც ხო აჩვენებდით? თქვათ აი თქვენთვის დაწერეთ რაღაცა და თქვათ მშობელს ჯერ ვერ აჩვენებ, მაგრამ აი მეგობართან უფრო თავისუფლად შეიძლება. კი. და აი როგორი გამოძახილი იყო? მეგობრებს კი ხშირად უზიარებდი და მქონდა მათგან კრიტიკული შეფასებებიც, რომელსაც აღვქვამდი, რა თქმა უნდა, სწორად, იმიტომ რომ მიმაჩნდა, რომ მათ შეეძლოთ სწორი კრიტიკის მოცემა ჩემთვის და ამიტომ ვითვალისწინებდი მათ მოსაზრებებს და შემდგომში უკვე შესაბამისად ვითვალისწინებდი მათ აზრს. გასაგებია. ახლა თქვენ უკვე სტუდენტი ხართ და თან ფილოლოგიის ფაკულტეტზე, სადაც ალბათ გადიხართ პოეზიას, ლიტერატურას და უკვე თქვენ პროფესიონალურად უდგებით ამ სიტუაციას. თუ გქონიათ რამე ლიტერატურული საღამო, სადაც თქვათ შეეძლო თქვენს მეგობრებს, თქვენს თაყვანის მცემლებს, ან თქვათ ლიტერატურის მოყვარულებს, რომ მოესმინათ თქვენთვის? კი, მქონია ჯგუფ, შემოქმედებითმა ჯგუფმა, ზღვარმა მომცემ ის საშუალება, რომ წარმოედგინა ჩემი პოეზია და გამეცნო იგი საზოგადოებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოების სიმცირე იყო, რა თქმა უნდა, ვინაიდან იმ შემთხვევაში არ იყო ჩემი პოპულარული იმდენად, რამდენადაც ახლა, მომეცა მაინც საშუალება, რომ გამეცნო იგი უცხო ადამიანებისთვის და გამომეწვიო მათგან ინტერესი. ხო, ახლა ხალხი, რა ვიცი, საერთოდ დიდი ყველაფერი პატარიდან არიწყება, ჯერ ცოტა ხალხი მოდის და მერე შეიძლება სტადიონიც გაივსოს. კი, რა თქმა უნდა. ხო, და აი ამ საღამოზე თქვენ აი როგორი შთაბეჭდილება დაგჩათ? აი იგრძენით, რომ ეს თქვენი ამპლუა და მოგწონთ საზოგადოების წინაშე გამოსვლა და თქვა თქვენი შემოქმედების წარმოდგენა, აი ქონდათ ეს შეგრძნება? კი, მქონდა ვიგრძენი ხალხისგან მოწონება და ეს, რა თქმა უნდა, ჩემში აისახა დადებითად, ჩემზე უფრო სწორად დადებითად აისახა და ვიგრძენი, რომ ეს არის ის საქმიანობა, სადაც მივხვდი საკუთარ თავს ყველაზე უკეთესად. აა, რა კარგია. თუ შეიძლება რამე თქვენი ლექსი წაგვიკითხეთ, რომ აყურებელს მოასმენინოთ. დიახ. ბევრჯერ დავტოვე შენს გზაზე კვალი. მინდოდა გეგრძნო ჩემი ერთობა. შენი სახლიდან მავალ კვამსაც კი ჩემი თვალების ფერის გემო აქვს. თოვლი თუ მზეა, წვიმა თუ ქარი, კივა თუ მცივა, მიჭირს თუ მილხინს, დასვენებული ვარ თუ მაშრალი, მაინც ერთია გზა ჩემი ხსნისთვის. იან ინიციალი მომწვარი თავად, თვისით გადგმული ფესვები ჩენში. პირველი ბგერა, ენია ალბათ. მეორეს გული თავისით გეტყვის. თავისით იტყვის კიდევ ბევრ სიტყვას, ალბათ მწარესაც შეურევს ზოგჯერ. იცი, გაჩნდება ჩუმი შეკითხვაც, და მხოლოდ თავად იქნები მოწმე. შენივე გრძნობის, სიმძლავრის, სიტკბოს, შემყურე ნაჩვევ სევდის გაქრობის. საკუთარ თავს მხოლოდ შენ იცნობ, ვერ ხვდები ასე რატომ გაუცდი. როცა შეატყვე როგორ იზრდები, ხანაც მცირდები ძლიერად თანაც. როგორ ვერ დათმა შენი შიშები, როცა ამჩნევ, რომ უშენოდ არ ვარ. აა, კარგი ლექსია. დიდი მადლობა, რომ მოგასმენინეთ. ასეთი შეკითხვა მექნება, რომ როგორც ყველა პოეტს, ალბათ თქვენ ფიქრობთ, რომ
ყოველ შემთხვევაში გენდომებათ, რომ გამოსცეთ კრებული და თუ მუშაობთ ამ მიმართულებით. დიახ, უკვე მაქვს ამაზე საუბარი ზემოთ ნახსენებ ჯგუფთან, ზღვართან, როგორც უკვე აღნიშნა. გეგმავთ და ნელ-ნელა უკვე ვცდილობთ, რომ გავუკეთოთ ამ საქმეს მობილიზება, შევარჩიოთ შესაბამისი ლექსები და შემდგომში უკვე რამდენიმე თვე იქნება ეს, თუ ალბათ შეიძლება წლამდეც გაიწელოს, მაინც გამოვცემ ჩემს კრებულს და აუცილებლად ახლა თქვენ დამწყები ბრძანდებით და ეს აუცილებელია, რომ საზოგადოებამ უფრო მეტად გაგიცნოთ. ახლა რომ მიდიხარ სადღაც და პირველი ალბათ შეგეკითხებიან, რომ აბა კრებული თუ გაქვს ან სად შეიძლება წავიკითხო, მაგრამ პრინციპში არის დღეს სოციალური ქსელები და ასე შემდეგ, მაგრამ კრებული მაინც სხვა რამეა რა, არ მეთანხმები? დიახ, რა თქმა უნდა, კრებული უფრო მეტად ამაღლებს პოეტს ადამიანის თვალში 1-2-ად, ესე ვიტყოდი. კი. აბა, თუ შეიძლება გითხარით, თქვენი თემები რა არის? აი, რა თემებზე მუშაობთ ხოლმე უფრო? ჩემი თემა, როგორც პირველივე ლექსიდან ალბათ მაყურებელი შემჩნევდა, ძირითადი თემა არის სიყვარული, რომელიც ჩემი ცხოვრების მთავარი წინამძღოლია, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ როგორც ალბათ ყველა ადამიანი, სიყვარული არის ადამიანის მთავარი მამოძრავებელი ძალა და მივიჩნია ჩემს ყველაზე საყვარელ და გამორჩეულ თემად. ძალიან კარგი. ასეთ შეკითხვა მექნება, რომ რა არის ძირითადად თქვენი შთაგონება? ჩემი შთაგონების წყარო ძირითადად, უფრო სწორედ, ესე გამოკვეთილად შეიძლება ვერ თქვა, იმიტომ რომ თქვა, აი რა შეიძლება გახდეს. კი, შეიძლება აი თუნდაც უეცარმა ბუნების ამინდის ცვლილება მოახდინოს ჩემზე გავლენა, ან რაღაც ისეთმა დეტალმა, რომელიც შეიძლება სხვამ საერთოდ ვერ შეამჩნიოს და ჩემს გონებაში დაილექოს და უცებ მომევიდეს რაღაც რითმები, სიტყვები, რომელსაც შემდგომ ფურცელზე ვინიშნავ და უკვე ვაქცევ რაღაც ან ჩანახატად, ან უფრო მეტად ლექსად. და თქვა, ადამიანებმა შეიძლება იმოქმედონ სიტყვაზე, თქვა, გაიცნოთ რაღაცა წრე ან რაღაცა კონკრეტული ადამიანი, რომელმაც რაღაცა მოგცეთ. კი, ყოველთვის მაქვს ესეთი ჩვევა, შეიძლება ესე დავარქვა, რომ ადამიანთან, ახალ ადამიანთან კომუნიკაციისას ვცდილობ მის სულიერ სიღრმეებს ჩავუხმავ და ვეძიო მასში რაღაც ისეთი დეტალები, რომელიც მერე უკვე ჩემში გადმოდის დადებითად და შემდეგ გადამაქვს ფურცელზე. და აი როგორ მუშაობთ ხოლმე ლექსზე? აი ლექსზე მუშაობას რაც შეეხება, უკვე შეიძლება ითქვას რთული პროცესია, იმიტომ რომ ისეთ მომენტში შეიძლება მომაფიქრდეს ეს რაღაც რითმები, სიტყვები, წინადადებებიც, ან შეიძლება თვითონ სტროფიც მოვიფიქრო, რომ არ მქონდეს საშუალება მისი ფურცელზე გადატანის და ვცდილობ, რომ არ დავივიწყო იქამდე, სანამ მაგრამ ხო გაქვთ ტელეფონი, ყოველ წუთში შეგიძლიათ მესიჯერ ჩაიწეროთ? კი, თუმცა ყოველთვის არ არის იმის საშუალება, თუნდაც მაგალითად სამსახურში ყოფნისას არ არის იმის საშუალება, რომ ტელეფონი უცებ გამოიყენო. ამიტომ ვცდილობ, რომ დავიმახსოვრო და შემდეგ როგორც კი გავთავისუფლდები, თუნდაც სამსახურიდან გამოსვლისას დავიწყო წერა იმისი, რაც მომდის გონებაში თავისთავად. აი, ჩემთვის ყოველთვის ყველაზე საინტერესო პროცესია ეს შემოქმედებითი მომენტები, როცა ახლა ჩვენ წაიყიდი წიგნს და წაიკითხავ, ან თქვათ ლექს მოუსმე, რომელიც უკვე მზად არის, მაგრამ აი თვითონ ის პროცესი როგორ შეიქმნა, ესე იგი უნდა მოვიდეს შთაგონება, რაღაცა ძირითადი მოდის, მერე უკვე იმაზე მუშაობა, ლიტერატურულად გამართვა, რითმების პოვნა და ასე შემდეგ. ხო, ეს ძალიან საინტერესოა. აი ჩემთვისაც. ხა, ახალგაზრდებს, თქვენს თანატოლებს, რამდენად აინტერესებთ პოეზია და ლიტერატურა ზოგადად? პირველ რიგში ვიტყვი, რომ ჩემ გარშემო ბევრი პოეტი არის თანამედროვე, რა თქმა უნდა, და მიხარია, რომ ჩემ გარშემო შეიკრიბა ესეთი წრე, თუმცა ეს იმას არ გულისხმობს, რომ საქართველოში მრავლად არიან ახალგაზრდა ადამიანები, რომლებსაც აინტერესებთ პოეზია. სამწუხაროდ არის მათი სიმცირე, თუმცა ეს მცირე რიცხოვნობა არნიშნავს იმას, რომ მათი ინტერესი არის, როგორ თქვა, ანუ უფრო მეტი თუ უფრო ნაკლები? უფრო პირიქით, მათ აქვს უფრო მეტი ინტერესი და იმდენად დიდია მათი ინტერესი, რომ შეიძლება არის კი იყოს საჭირო აი დანარჩენების ინტერესი, რომლებსაც ექნებოდათ აი უბრალოდ რომ გადაიკითხავენ და არანაირი შთაბეჭდილება არ რჩებათ. ასე რომ
ხო, არსებობენ ესეთი ადამიანების კატეგორიაც, რომელსაც მხოლოდ აი ბრჭყალებში ვიტყოდი, მიყვებიან ტენდენციას თითქოს უყვართ პოეზია. ამიტომ რო კაი პონტია, რომ პოეზია გიყვარდეს რა. კი ბატონო, ეს აი ზუსტად ამას გულისხმობ და მიხარია, რომ ის მცირე რიცხოვნობა მაინც იმ მცირე რიცხოვნობას შეუძლია რეალური ცდომა პოეზიასთან, რასაც ჭირდება სულიერი სიღრმეები. აუცილებლად. კეთილი, თუ შეიძლება კიდევ წაგვიკითხეთ თქვენი ლექსი. აუცილებლად. ჩემს ძველ უბანში გავშალეს უფრა. გავაწყო ყველა გასული ჟამი. ის მეზობლები მოвихმეს სტუმრად, მუდამ რომ ისხდნენ ქვეშ ჩვენი ჭადრის. მოვიპატიჟე ჩაიზე ცაცხვის, რომ გვესაუბრა ჩვენებურ დროზე. დღეებს ნაწვიმარ დავალებს ვარცხნი და თან ვიხსენებ ძველებურ გრძნობებს. მუხის გარშემო შემოვალაგე მოგონებები მათთან საერთო. მე რეზოში შემოთამაშდნენ გოგო ბიჭები ახალ სამეფოს. კუთხეში ვჯდები და ვაკვირდები, რამდენი ხანი გასულა თურმე. მუდამ ვამბობდი, რომ გავისრდები, ვერ დავივიწყებ ბავშვობის ქუჩებს. ო, მშვენიერი ლექსი. აი თქვენ, აი თქვენი ლირიკაა რა, ეს ძირითადად ძალიან სასიამოვნოა. დიდი მადლობა. ეხლა ასეთი შეკითხვა მინდა დაგისვათ, რომ საერთოდ ლიტერატურაში ლიტერატორი ყოველთვის უფრო ჩვენ ქვეყანას გულისხმობ, ცოტა ისეთ მდგომარეობაშია, რომ ხალხი ნაკლებად კითხულობს და ამითი ვთქვათ, ოჯახის შენახვა და ოჯახის რჩენა ცოტა რთული ამბავია. და თქვენ მithumetes მუშაობთ პოეზიაში, რომელიც კიდე უფრო ამ ხრე უფრო დაჩაგრულ მდგომარეობაშია და აპირებთ თქვენ, რომ ეს თქვენი ძირითადი პროფესია იყოს? იცით რა არის, ძირითად პროფესიად მაქვს არჩეული მასწავლებლობა. თუმცა მივხვდავდა ამისა, მაინც ვფიქრობ, რომ ჩემი პროფესია მომცემს იმის საშუალებას, რომ უფრო რეალიზება მოვიპოვო ჩემი საკუთარი თავის და მაინც სურვილი და მიზანი მაქვს იმისა, რომ დავრჩე ამ სფეროში და სერიოზულად კი ბატონო. კარგია და ძალიან მისასალმებელია. პრინციპში თუ თქვენ პედაგოგობას აპირებთ, ეს პირიქით უფრო დაგეხმარებათ იმაში, რომ ასე ვფიქრობ და როდესაც ეს სფერო ავირჩიე, სწორედ ეს იყო ჩემი თავი მიზანი, რომ შემძლებოდა საკუთარი თავის უფრო კრიტიკულად აღქმა და შესაბამისად პოეზიის უკეთესობისკენ შეცვლა. კი ბატონო, ახლა ეს კრიტიკაზე მინდა ზუსტად შეკითხვა დაგისვათ. რა, ახლა თქვენ ახალგაზრდა გოგო გზანდებით სტუდენტი და ჯერ არ ქონიათ შეხება, მაგრამ ხო იცით, რომ არსებობს ლიტერატურული კრიტიკა. რა თქმა უნდა. და რა აზრის ხართ ამაზე? იცით რა არის, ვფიქრობ, რომ ჯანსაღი კრიტიკა ყოველთვის საჭირო არის. აი ჯანსაღში რას გულისხმობ, ვერ ვიგე. ჯანსაღში გულისხმობ იმას, რომ სწორი კრიტიკა, რაც მართლაც გასაკრიტიკებელია და თქვათ, მე ვერ ხვდები იმას, რომ ჩემი ლექსი აი თუნდაც რაღაც სტროფი არის, სტროფში არის რითმა დარღვეული და ამაზე მიმითითებენ, რა თქმა უნდა, გამოცდილი ადამიანები, ვფიქრობ, ეს საჭირო არის. თუმცა მიუხედავად ამისა, დარწმუნებული ვარ, რომ როდესაც გამოვცემ კრებულს და ვიქნები უფრო სხვა სახის პოეტი, ასე ვიტყოდი, ალბათ უფრო სხვა საფეხურზე და საფეხურზე, რა თქმა უნდა, ალბათ არაჯანსაღ კრიტიკასაც მივიღებ, რომელსაც ვფიქრობ, რომ არ უნდა, რომელიც ვფიქრობ, რომ არ უნდა ისახოს ჩემზე, რა თქმა უნდა, უარყოფითად. კარგით, აი რა არის საჭირო, რომ საქართველოში ვთქვათ პოეტი, მწერალი, ლიტერატორი ზოგადად იყოს წარმატებული? საქართველოში ვფიქრობ, რომ ყველაზე მთავარი არის სწორი თემატიკის პოვნა, სწორი საზოგადოების პოვნა და სწორ წრეშიც მოხვედრა, რადგან არ ვიცი, ალბათ ვფიქრობ, რომ ალბათ წორ ადამიანებთან მოხვედრა უფრო მეც ნიშნავს იმისთვის, რომ იყო წარმატებული. აი ეს რა იგულისხმება, ცოტა ვერ მივხვდი, ესე იგი საზოგადოების დაკვეთას თუ ასრულებ, ხო? ესე იგი მაშინ ხარ წარმატებული პოეტი. თქვა საზოგადოებაში რა მოლოდინებიც არსებობს და თქვა იმას თუ უმღერი ხარ, ან თქვა მთავრობას თუ უმღერი ხარ. არა, რა თქმა უნდა, ეს არ მიგულისხმია. არა, ეს არ არის საჭირო საქართველოში, რომ წარმატებული იყო. შეიძლება რაღაც კუთხით იყოს საჭირო, თუმცა ვფიქრობ, რომ პოეტს ეს არ უნდა სჭირდებოდეს წარმატების მოსაპოვებლად. რა თქმა უნდა, ეს არ უნდა სჭირდებოდეს. ეს არის პოეზია, რომელიც არ იქმნება სხვისთვის და პოეზია უნდა, ჭეშმარიტ პოეზია უნდა იქნებოდეს, სულის უნდა იყოს სულის ამოძახილი, რომელსაც ესე ვერავინ ვერ დაგვიკვეთავს და რა თქმა უნდა ვერ დავწერთ სხვის გამო.
კარგი, აი დღევანდელი მედია რამდენად ეხმარება ვთქვათ ლიტერატურას? ფიქრობ, რომ ეხმარება გარკვეულწილად, რადგან არის არაერთი ტელეგადაცემა, რომელიც არის ამ კუთხით უწევს რეალიზებას და პოპულარიზაციას ამ სფეროს. აი მაგალითად ჩვენ. დიახ, რა თქმა უნდა. ახალგაზრდა დამწყები პოეტი დაგპატიჟეთ და ვასმენინებთ მაყურებელს თქვენს შემოქმედებას. დიახ, დიდი მადლობა ამისთვის, რომ თქვენ გაქვთ ესეთი გადაცემა, რომელიც გვეხმარება ჩვენ, რომ ვიყოთ ადამიანებისთვის უფრო ცნობადი. თუ შეიძლება კიდევ წაგვიკითხეთ რა. ვერ გავიმეტებ გრძნობებს საზომად და ვერ შემოვდებ მე მათ სასწორზე. Ну თუ აზრი აქვს ზოგად გაყოფას, როცა ერთია მათგან სამოთხე. ვინ ვის რა უთხრა, ან ვინ რა იგრძნო, რა უაზროა კაცთა ფიქრები. შენი საზომით შენ სხვას ნუითხავ. შენს გავლილთხეებს სხვას ნუპირდებ. მე ჩემი წილი სიცოცხლე მერგო და ჩემი ხედოც მარგუნა ღმერთმა. სხვის ომში ბრძოლო როგორ არ გეყოთ, სხვის თვალში ბეწვის მუდმივი ძებნა. ზოგჯერ მაცხარებს კაცის სიბეცე, თვის სამყოფელში რომ ვერ ედევა. თუმც მაინც ვერ ვთმობ, გულში ვიკეთლებ, იმედის სხივით ისიც შედგება. იმ პიროვნებად, ვისაც თავისი, სიცოცხლის ძაფი თვისად ეყოფა. სულში კი მერე დგება მაისი და მზის სხივებად გულში ეკრობა. მშვენიერი, მშვენიერი, ძალიან დიდი მადლობა. ნუცა, ასე შეკითხვას დაგისვავ, რომ დღეს ხვარიან ახალგაზრდა პოეტები. თუ იცნობ თქვენ მათ და მათ შემოქმედებას? მე პირადად ასე კი არ გულისხმობ, აი თუ მოგისმენიათ ან თუ წაგიკითხიათ. კი, საბედნიეროდ სოციალური სივრცე, სოციალური ქსელი გვაძლევს იმ საშუალებას, რომ მრავლად გავიცნოთ თანამედროვე პოეტებს და შესაბამისად მეც მაქვს ამის ბედნიერება, ასე ვიტყოდი, რომ გავიცნო ისეთ პოემებს, პოეტებს, როგორებიც არიან სხვადასხვა სახელები და გვარები, არ მინდა პიროვნულად საერთოდ. ხო, არა, გასაგები არ თქვა, თქვენი თაობა, ცოტა უფროსი თაობა, აი უფროსი თაობაც, რომელიც ნუ მე პირადად შეიძლება და არ მცოდნო და რომ არა ეს სოციალური ქსელი, ასე რომ და აი თუ შეგიძლიათ მითხრათ, რომ რა ტენდენციებია დღეს პოეზიაში? იცით რა არის, დიდად ვცდილობ, რომ აი ამ ტენდენციების თვალიერებისა და იმისგან თავი შევიკავო და ასე რომ ამ კითხვაზე ალბათ პასუხს ხალ ვერ გავცემ. კარგით, მაშინ აი თქვენ ფაქტიურად ხართ დამწყები პოეტი, ეხლა დაიწყეთ და თან ფილოლოგიაზე სწავლობთ. აი რას უსურვებდით თქვენ თავსაც და თქვენს კოლეგებსაც? ვუსურვებდი, რომ პოვონ საკუთარ თავში იმის ძალა, რომ დაინახონ თავიანთი ჭეშმარიტი გრძნობები და შეძლონ საკუთარი სულიერების ხედვა, რომელიც შემდგომში შედაეხმარებათ მათ, რომ გახდნენ უფრო წარმატებულები, ქონდეთ უფრო საღი აზრები და მიზნები შესაბამისად. ასე რომ ეხლანდელ სივრცეში, სამწუხაროდ ეხლანდელ დროში, ადამიანები უფრო მეტად მიყვებიან ტენდენციებს, თავიანთ ნამდვილ გრძნობებს და მიზნებს უკანმალავენ და აკეთებენ იმას, რაც სხვისთვის მეტად მოსაწონი და საინტერესო იქნება. ამიტომ მე ყველა ეხლანდელ თაობასაც და ადამიანს უსურვებ იმას, რომ აკეთონ ის, რაც ანიჭებთ მათ სიამოვნებას. და მე თქვენ გულით ასულით გესურვებთ, რომ აი თქვენ ესეთი იყოთ ყოველთვის და არასოდეს არ გახდეთ აი ის, რაც ჩვენ არ მოგწონს. დიდი მადლობა ამისთვის. თუ შეიძლება კიდევ. როგორც ხმაურობს ქუჩაში ქარი, ისეთ ქაოსში მე ხოლა ფიქრი. და როგორც შთანთქეს შიშებმა ბავშვი, ისე დამერქვა ოთახის შვილი. საძირკველივით ეყრება კორპუს, სული სხვასავით აღელვებული და ჩემი ფიქრი დამალვა რომ სურს, რჩება კედლებში ჩაჭედებული. გამწვდეულნი პროტესტის განცდით. თავებს ახლიან ჭიდრო დაგურებს. თუმცა ეცადნენ ასგზის. ვერასდიდებით ვეღარ გაყოჩდნენ. აჰ, რა კარგი ლექსია, მშვენიერი რა. ნუცა, თუ გყავთ თქვენ საყვარელი პოეტები? ალბათ მეკითხებით თანამედროვე პოეტებზე თუ არ აქვს მნიშვნელობა ზოგადად, აი თქვა თუ არსებობს ისეთი ვინმე, ვინც თქვენზე აი განსაკუთრებით შთაბეჭდილება მოახდინა? რა თქმა უნდა, კი, მყავს საყვარელი პოეტები. ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი არის ოთარჭილაძე, რომლის პოეზიამაც ჩემზე, ჩემს სულიერ მდგომარეობაზე და რა თქმა უნდა ლექსების
დახვეწილობაზე ასე ვიტყოდი, იქონია დიდი გავლენა და ასევე შემიძლია ჩამოთვალო მრავლად ჩემი საყვარელი პოეტები, როგორც არის თუნდაც გალაქტიონი, ეს შოთა ნიშნიანი, ხო, რა თქმა უნდა, შოთა ნიშნიანიძე, შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი, ეს ყველაზე მთავარია და ალბათ აქედან უნდა დამიწყო. ასე რომ ძალიან კარგი. აი, უცხოელებიდან ვის გამოარჩევდით? იცით რა არის, უცხოელების პოეზიას უფრო შედარებით ნაკლებად კითხულობ, მიყვარს ქართული პოეზია და არ მყავს უცხოელი გამორჩეული პოეტი. მოდი, აბა, ეს თუ შეიძლება თქვენი ლექსები წაგვიკითხეთ რა კიდევ. მინდა რომ წვიმდეს, მე კი სულ მარტო. გელოდებოდე ფანჯრის რაფასთან და დროის ამთრულ ჩემს ერთგულ წამზომს ყველა დროება მიყვეს კვალდაკვალ. წვიმის წვეთების სურნელის მიღმა მინდა ვუსმენდე რჩეულ მუსიკას და უდარეჯდე გონებას ფიქრთან, სხვასთან წაუსწრო როგორც გულთმისანს. ყვითელ ფოთლებად მინდა დამცვიდეს, რაც ვერ ვიფიქრე აქამდე თავად. ხრუბლების გზაზე მთვარე გამიჩნეს და გამიბრწყინოს ვარსკვლავის მსგავსად. როს გავიბრწყინებ წამს შეერთბაშად და შევიმოსავ სხეულს სიშიშვლით, ჩემზე წრფელ ვინმეს ქვეყნად ვერ ნახავ, ჩემზე შემოსილს თოვლის ფიფქივით. ო, მშვენიერია. თქვენ აი ახალგაზრდა გოგო ბრძანდებით და რაზე ოცნებობთ? აი, სიყვარული ახსენეთ, რაღაც ალბათ თქვენი ოცნებები გექნებათ. თუ აი საიდუმლო არ არის? აი, ჩემი მთავარი ოცნება თუ სიყვარულის კუთხით მეკითხებით არის. არა, ყველაფერი გულისხმობს და სიყვარული ჩედის, რა თქმა უნდა. ჩემი ოცნება არის პირველ რიგში ის, რომ ვიყო შემდგარი ქალი, ესე ვიტყოდი, რომელსაც ექნება საყვარლის საქმე და შეიძლება მისით ტკბობა, ალბათ ბრჭყალებში. რა შეეხება უკვე სხვა ჩემ მიღმა, ეს არის რა თქმა უნდა საყვარელ ადამიანთან ერთად ბევრი დროის გატარება და ნუ სამომავლოდ როგორც ну საყვარელ ადამიანთან ოჯახის შექმნა და ასე შემდეგ. მშვენიერი, მაგრამ ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, რომ თქვენ ქალი ბრძანდებით და საერთოდ ოჯახი და შემოქმედება ცოტა რთული დასაბალანსებელია და აი ქალებს ცოტა უჭერთ ხოლმე რა ამაში და მე გისურვებთ გულით და სულით, რომ თქვენ ამ პრობლემას არასოდეს არ შეხვდეთ. დიდი მადლობა და ჩემი თავი ოცნებაც ეს არის, ალბათ აქედან უნდა დამეწყო, რომ მინდა ჩემ გვერდით ისეთი ადამიანი იყოს, მისთან ერთად შევძლებ ამ საქმეში საკუთარი თავის ისევ დამკვიდრებას. კარგი, მოდი, აბა, კიდევ ერთი ლექსი წაგვიკითხეთ თუ შეიძლება. მე ნამსხრევ გზადაგზა კრიბე. ყოველ ტკივილი დამრჩა ჭრილობად. ძოლნაიარებს ახლა შენ მიხვევ. ყოველ ნატყვიარს ერთად მიკონო. ლაჟვარდოვანი უღრუბლად საგვაქვს. თავზე გვახურავს ფერად ქუდებად. პირს ვერ გამიხსნის ცუდისთვის დანა, ცხოვრება უკან არ დაბრუნდება. შემთხვევითობას მე ვერ ვიწამებ, ყველა ქმედებას აქვს თავის ფასი. შენ შენი სულით ისე მიწამლე, თითქოს ყოველთვის მომცდევდი გასწრო. როცა მე ალთას ჩემსავს დარდობდი, შენ კიდევ ბალთას შენს გზას ეტიქი. როცა ცალ-ცალკე გეგმებს ვაწყობდით, ჩვენ ერთმანეთის შეგრჩა შედეგი. აჰ, ძალიან დიდი მადლობა. ნუცა, გისურვებ დიდ წარმატებებს და პირველ რიგში კრებულის გამოცემას და რაღაცა ძალიან ცოტა დროის შემდეგ მინდა რომ თქვენი სახელი უფრო ხმამაღლა ისმოდეს ლიტერატურულ საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა. მაყურებელს დავამშვიდობები, დიდი მადლობა ყურადღებისთვის.